გამარჯობა მეგობრებო. ალბათ გაინტერესებთ რატო ვზივარ ესე სახლში. თმა შევიღებ. ხო. ეს რა. შეგიძლიათ კიდევაც ნახოთ ეს ვიდეო. გამარჯობა მარსელინებო. ჩემი სახელია მარსელინი. თუ გეჩვენებათ რომ ჭუჭყიანით მომაქვს, არ გეჩვენებათ. და ესე ჩაცმული დღეს ტყუილად არ ვარ. ამ ვიდეოში 24 საათში უნდა გავხვდე ლამაზი. გენიალურია ხო? ვიცი. და მინდა გითხრათ რომ რომ მეთქვა მოკლედ ამ ვიდეოში ბომჟისგან უნდა გავხდე ლამაზი. Just do it. იმედია ყველაფერი გამომივა, რადგან უნდა შევიღებოთ თმა. ხო, ათასჯერ ვიღებავდი უკვე თმას, მაგრამ კიდევ ერთხელ შევიღებავ. იმის იმედზე ვიქნები რომ თმა არ მომძრება. ასე რომ წავედით უნდა მეყიდოთ საღებავი. იმედია დღეს გავხდები ლამაზი. მეგობრებო, მოვედი უკვე. ვიყიდე ასეთი საღებავი პრესტიჟის, ვარისფერი. უნდა შევიღებოთ თმა, რადგან აი ეს რაღაცა არ მომწონს სრულიად. და მოდი დავიწყოთ. От, онда шевцвало майсури. Don't you? ესე იგი მეგობრებო, ახლა დავიდეს საღებავი ჩოლკაზე, დინა მხარეს მარტო, ცოტა საღებავი დამჩედა, აი აქ ზემოდან წავუსვა. ეს არის გამაღიავებელი. დინა ნაწილი მინდა გავაკეთე თეთრი ფერის, სერი ფერის და უკანა მხარე მინდა შევიღებო ვარდისფერში. რა გამოვა, არც მე არ ვიცი. მეშინია თუ არა? კი, მეშინია. Ну моклет ра, დაგიბრუნდებით. I can't remember when you're around me. I've been dancing in Deprecage, stumbling out of bars. I follow you through the dark and getting up. You're the medicine and the pain, the tattoos on my brain. Baby, you know it's obvious, I'm a sucker for you. ახლა კიდე გაჩვენებთ რა მაქვს თავზე. რამე სამჩნევთ? არც მე. იმის გამო რომ პირველი ეტაპი არ გამოგვივიდა, მაგრამ ჩვენ არ ჩერდებით, ჩვენ მივდივართ მარტო წინ. დღეს მაინც გავხდები ლამაზი, ასე რომ. სხვა რამეს ჩავიქნევ, თორე ამაში ძალიან ცხელა. Ну, მინდა გითხრათ, რომ თმის ფერი საერთოდ არ შეიცვალა, როგორც ხედავთ. უბრალოდ ისეთი გახდა თითქოს და ჭუჭყიანია. იმის გამო რომ პირველი ეტაპი ჩავაფლავე, გადავდივარ შემდეგ ეტაპზე. მაგიაში. პირველს რა თქმა უნდა გავაკეთებთ სახის ნიღაბს. მინისაში ვიყიდე ასეთი ნიღაბი. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ძვირი ხო თქვენი ნიღბები. ოთხელარი მივეცი. მე რამე დიდარი ბარველი გავიგე. მართლა რა, აი ვინც მინისოში ყიდულობს რაღაცებს, მართლა დიდარი ხალხი ყოფილა. მეზე რაღაც ნაგავი არ იქნება. ის არის. აცია. სხვათა შორის მეგონა რომ ვიღაცის სახე იქნებოდა ამ პერსონაჟებიდან, მაგრამ უბრალოდ შეულებრივი დებილობა ნიღაბია. მაშინ შევეძლო უფრო იაფიად მეყიდე, რატო ღირს ასე ძვირი, რადგან ასე შეფუთვაშია? ხო კიდე ცოტა თვით დაველოდები. Ну всё, ფიქრობ გვეყოფა. Ну რა გავლამაზდი? Ну რამე შეიცვალა? გონი არაფერი. ბოდიში ფოკუსი ცოტათი თამაშობს. შეიძლება ზოგჯერ ფოკუსში არ ვიქნები. მაგრამ თუ ჩემ სახეს ვერ დაინახავთ, მით უკეთესი. ო სახე უფრო გამიშრა ნიღაბისგან. ყოველ ვიდეოში არ გეტყვით რომ მაკიაჟის წასმა არ ვიცი, რადგან გონი უკვე იცი. საერთოდ მაკიაჟის ვიდეოების გადაღება არ მომწონს, რადგან არ ვიცი რაზე უნდა ელაპარაკო. გაქოება ეს წავის რადგან ტონალური. არ ვიცი, არ მიყვარს მაკიაჟის ვიდეოები და არც არასდროს ვუყურებ. ტონალური მგონი უფრო უარესე და მომიყურები. რეალურ ცხოვრებაში კამერაზე უფრო უკეთესია. და ტიპოდრიშ მუდრი რამაჟუმე. ამზადარი. ახლა ცოტათი წენები, ახლა წარბები. ой, მე დედა. მე რა სხვადასხვანაირია. აშკარად ლაინერია კლია. მითხარით ერთი. მეორეს ეგეც ვერ დავხატავ რადგან. შეხოვეთ გამომივიდე ესეთი საშინელი. არეულშოთ ფოკუსი გიშლით ნერვებს, მეც მიშლის. მეორე უარესია. то сод миди ше сарке дрება და მიგორავს სადღაც ბილობას სარკე ფიქს პრაისიდან ტუშის დრო მე ზიღებ უკვე მაკიაჟის ვიდეოები რა ცუდა გამოდის დიმა ლამაზი ვარ ლამაზი ვარ არა არც მიყურებდა ეხლა რაც შეიძლება უფრო მეტი რუმიანები უნდა წავისვათ რომ ვიყოთ ძალიან cute ფახტები ხან?
უპრომეტი cute hair, უპრომეტი brush. ზედმეტი წავისვი? ხო. რატომაც მაკიაჟში ძალიან მიყვარს ჭორფლების დახატვა. არ იცოდით, მაგრამ ხატავ მარკერი, თავისფერი მარკერი ძალიან კომფორტულია, ერთ ცადეთ, ვისაც აინტერესებს, კარგი ლაიფჰაკია. არ ვიცი, კამერაში ვერ ხედავ ახლა, მაგრამ იმედია ჩან. დიმა ლამაზი ვარ? რა სქურია? ბრმა ხარ თუ რა? მაკიაჟი წავისვი ვერ ხედავ, შიშოთა. ცვითელი ხარ რა? ბრაში წავისვი. So much brush. ხა. ვითომ ქუთი. ყურები რომ მიკეთე რა სამოვის. ყურები? ეს ჩვენ თმარო არ შემიშავოს პასად. აფეთქებული რა? აფეთქებული შენ ხარ. ბოლო ეტაპი უნდა წავისვა. Love color. ესეთი დებილობა ბლესკი, პომადა თუ რაც არის, გამოვიწერე AliExpress-დან 70 ცენტა. ძალიან ბანძია. არ გამოიწეროთ ეფიანი პომადები და ბლესკები, რადგან ძალიან ბანძია. ეხლა თქვენ თვითონაც ნახავთ. სულ მე პროსტა ძალიან მაგარი, მაგრამ უჩებზე ძალიან დებილობა გამოიყურება. და არის მევა, რამდენიც არ უნდა წაისვათ, არის მევა. ესეთი თითო აკეთებ და სადღაც ქრება. მე კიდე 5 ტონას ვისმევ და მაინც არ ჩანს. Ну, მაგარი რაღაცა AliExpress პროსტა. და მე ეს თითი შეღებილი მაგ, რადგან არ ჩორდება. ნახე, საწაო და თითზე რჩევა თუ რა არის? კარგი წავა. აი ნახეთ, ხელი დავიბანე და ასეთი დამჩა. მაგარია ხო? არა. თქვენ არ იცით როგორ მინდა თავის გადახოტვა. რადგან აი ეს არ არის ნორმა, ძალიან ცუდად გამოიყურება ჩემი თმა. ერთხელაც თუ გამოვა ასეთი ვიდეო რომ ვიხოტრავ თმას, არ გაგიკვირდეთ. მოკლედ, მინდა გავჭრა ჩემი შარვალი. გავაკეთე მაგისგან შორტი. I'm sorry, ვინ ხართ? მოკლედ, მაქვს ესეთი შარვალი, როგორც ისეთ გახეული, ეხლა მოდაში აღარ არის, ტრენში აღარ არის, ამიტომაც მინდა გავაკეთო გრძელი შორტი, რადგან მოკლე. მოკლე ტეხავს. საერთოდ ხელები მესდება ერთი ადგილიდან, როგორც უკვე იცით, ასე რომ სწორად როგორ გავჭრი ამას, ნაღლად არ ვიცი. გადავაადგილდე. მოკლედ, მინდა გავჭრა სადღაც, აი აქ. ხო, ცოტათი გრძელი შორტი გამოვა, მაგრამ ასეთი მინდა. ესე ხომ არ ბიარო? მე როგორ გავაკეთო? როგორ გავაკეთე ისე რომ არ ჩავიჭრა? დარხეულიო ჩემში არ ვალსა. არანაირი გაზომები და რამე არ გვინდა უბრალოდ ვიღებს და ვიჭრით. გამოვა კრაფი? ხო. მე რა რთულია. მთავარია რომ სწორად გამოგვივიდეს, რაც ძალიან საეჭოა. Yeah, we did it. იცით ხო? კარგი გამოვიდა, მომწონს, მომწონს. სწორია. მოკლედ ეხლა უნდა ავიღოთ და აი ზაფები გამოვიღოთ. ამ ცოტათი ესეთი დახეულისავით გამოვიდეს, რომ ვითომ არ ჩანდეს, რომ სახში გადავჭერით, რადგან ნორმალური შორტის ფული არ გვაქვს. Ну, ახლა შეგვიძლია ნახოთ. გონი ცუდი არ არის. პატარა ბიჭძგა ვარ. ცოტათი თქო და არასწორად გადავჭერი, მაგრამ ვინჩია, მჩნევს. მაგრამ ეხლა ძალიან კარგი აზრი მომივიდა, ჩავიცმევ კავა. საერთოდ როგორც იცით, კავებს არ ვიცმევ, მაგრამ ადრე კიდე ძალიან დიდი ხნის წინ გამოვიწერე AliExpress-დან ეს კავა. Oh my god, ბოვინ ვარ. ძალიან უცნაურად გამოვიყურები, მომიდა. აი, საფოლე ძალიან პოლიალებსავით, შუშებს ამოვიღე. დადეს მე ეხავდით შუშებს. Easy. აბა ახლა. Wow, ის უფრო კაიიცი. ასეთი ვიყავი ადრე და ასეთი ვარ ეხლა. ბლა. იცი როგორ აკეთებენ ეს საყვარელი გოგოები ინსტაგრამს ესე? გონი დღევანდელი ვიდეო გამოვიდა, რადგან ლამაზი მინდა და გამოსულიყავი და გამოვიდა. სკაბაც ძალიან უხდება ამ ყველაფერს, მაგრამ ძალიან მოკლია და არსად არ ვიცმევ და ვაფშე ზოგადად კაბებს არ ვიცმევ და არ მიყვარს, რადგან ძალიან მოუხერხებელია. So, მადლობა რომ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. თუ მოგვიწონოთ და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. და მას დაგემშვიდობებით, ნახვამდის. Medicine in the brain, the tattoo is on my brain, and baby, you know it's obvious, I'm a sucker for you. You say what and I go anywhere blindly, I'm a sucker for you. Any road you're taking all that you find me, I'm a sucker for all the shit.
subliminal things no one knows about you, about you, about you.